ერთ სამთავრობო არხზე იყო ეს ვაჟბატონი, ეს საქართველოში ხო ეს კულინარიული შოუები არის და მოყავთ 1000 რჯულის გადაგვარებული ადამიანები, რომლებიც იქ განსაკუთრებით სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები, რომლებიც აკეთებენ საჭმელებს რა. და პირველ არხზე საზოგადოებრივ. ხო და აი ეს ვაჟბატონიც გამოდიოდა ერთ-ერთ სამთავრობო არხზე და ეხა ეს სამთავრობო არხიც ხო თავშესაფარია ნაცების. ეხა ნაცმა თუ არ დაწერა განცხადება წასვლის შესახებ, ესენი არ აგდებენ. ეხლაც ალბათ იმ გამოთავისუფლებულ კვოტაში ისევ ნაცები შემოვლენ. აი ეხა ნახეთ ეგ რა. რაღაცა კრიტიკულ ზღვარს აღწევს უკვე ყოველდღე, ანუ ეს არის ფაქტიურად ჩამოშლის პირას არის სრულიად და თან ამდენი წელი ქართული კულინარიის და მომსახურების კულტურის შენების მერე ძალიან ცუდი გეზი ავიღეთ ჩვენთვის, ზოგადად, იმიტომ რომ ანუ ქართული კულინარია თავიდან ბოლომდე მზად იყო იმისთვის, რომ გახდარიყო გლობალური ექსპორტი ევროპისთვის და დანარჩენი სამყაროსთვის და ეს გზები ნელ-ნელა გვეპეტება. თან ამასთან ერთად უფრო მნიშვნელოვანი. წადი შვილო მწვადი შეწვი რა. წადი რა რაღაცა ისევ მწვადი შეწვი და ისევ რაღაცა საჭმელი გაამზადე, გამომივიდა და ყველაზე სასწაული იცი რა არის, ის მწვადიც არ გამოუვა ამ საცოდავს, რატო იცი? იმ დღეს გამოვიდა პირველ არხზე იმ მეორე იმასთან, რა ქვია, იმ გადახრილ ადამიანთან, გორგილაძესთან, აი ეს ვაჟბატონი. და რატო გამახსენდა ეს რო გამოვიდა იქა? ეს კარგად გავჯორე ერთხელ და ეხლა გამახსენდა, ეხლა აი ესეთი გასაჯორი ხალხი ყავთ ამათ ამ ნაცებს და ნახე რას იძახის ეხლა ეს. ქართული კულინარია არის ნაბიჯვარი კულინარია, ოღონდ არა რაღაც გინების მხრივ, არამედ აი გენეტიკურად ნაბიჯვარი კულინარია ვართ. ხო, ანუ შემადგენლობით ჩვენ ვართ, ვინც ოდესმე გადაგვერა დაგვეპყრო და გაუპატიურა, ყველაფრის ნაზავი ვართ ჩვენ, ჩვენი კულტურა. და აი ეგ არის ყველაზე დიდი საგანძური რაც გვაქვს, რომ მადლობა მონღოლებს, სპარსებს, ვიზანტიელებს, ყველას რომ გადაგვიარეს და დაგვწვეს და ის ვიქნეს, მაგრამ აი ეხლა ესეც დაბოლილია, არ ვიცი. ესე იგი მონღოლებს ჯერ ეხლა შეიძლება ადამიანმა თქვა, რომ ჩვენი კულინარია შეიცავს რაღაცა აღმოსავლეთის, დასავლეთის რაღაც ნაზავს, მაგრამ ნაბიჯვარი ხარ შენ, შესაცოდავ. შენ მართლა ნაბიჯვარო შენა რა. ხალხი რო ჩამოდის აქა პირველი რაზეც გიждდება ეს არის ქართული კულინარია, რომელიც რა არის შეტანილი იუნესკოს მიერ და როგორც კულტურული მემკვიდრეობა, ქართული კერძები და ქართული სიმღერები და გამოდის ესა და მადლობაო მონღოლებს რომ გადაგვიარესო. მართლა გადასავლელი ხარ და მართლა ნაბიჯვარი ხარ შენ, მართლა რა შეუპატრონო შენ. ესე კაცი რომელიც მადლობას უხდიდეს მონღოლებს იმის გამო რომ თურმე რაღაცა საჭმელი შემოგვიტანეს, ამ ღირდა ესე იგი თურმე იმათ რაღაცა საჭმელი რო შემოიტანეს იმათმა ქართულ კულინარიაში, ამისთვის ღირდა რომ მონღოლებმა გადაგვიარეს. გესმის შენ? ესეც დაბოლილია არ ვიცი.